დღეს პატრიარქი 500-ზე მეტ ჩვილს მონათლავს. რიტუალი სამების ლავრის სულიწმინდის სახელობის სანათლავ ტაძარში გაიმართება. 23 საყოველთაო ნათლობაზე მონათლულებს ჯვარს, ნათლობის მოწმობას, სახარებასა და სანთლებს აჩუქებენ. რიტუალის შემდეგ კი სანათლავში თავად უწმინდესი და უნეტარესი მივა და ნათლულებს დალოცავს. შეგახსენებთ, რომ ჯვარდაწერილი ოჯახების მესამე და მომდევნო შვილებს პატრიარქი 2008 წლიდან ნათლავს. ამ დროის განმავლობაში უკვე ჩვილთა 22 საყოველთაო ნათლობა ჩატარდა.